საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დასრულდა, ისინი ჩამოყანილები არიან უკვე აქ, დაზარალებული თავს კარგად გრძნობს. მთელი ამ პერიოდის მანძილზე, როდესაც არ ხერხდებოდა მათთან მიახლოვება, ახლოს მისვლა, ჩვენ კავშირი ჰქონდა, მუდმივ კონტროლზე ყავდა აყვანილი ჯგუფი, რომელსაც მუდმივად ეკითხებოდით, თუ როგორ არიან მათი მდგომარეობა, საჭმელი, მეტეოროლოგიური პირობები. სამწუხაროდ, ერთი მეტრზე მეტი მოვიდა თოვლი და ფაქტიურად ზვავები იყო ძალიან ხშირი და საათში დაახლოებით 8-10 ზვავი ჩამოდიოდა. Ეს საკმაოდ ართულებდა გადაადგილებას, როგორც ფეხით, ასევე როგორც აღნიშნეთ ვერტფრენითაც. Მინდა აღნიშნო ფრინავების დიდი პროფესიონალიზმი და ეს ჩვენი ერთობლივად ჩატარებული სამაშველო ოპერაცია. Счастлива погода улучшилась и спасатели могли, ползая вертолетом, подойти к нам и всю нашу команду завести в месте, где наш друг мог поехать в больницу.